როგორ შეიძლება, რომ ადამიანს დაავიწყდეს წამით მადლიერება ღვთისადმი, რომელიც ჩვენთვის მოკვდა, მაგრამ შეუძლებელია ღვთისადმი მადლიერება მქონდეს მე, თუ არ მაქვს მადლიერება ადამიანისა, რომელიც ჩემს გვერდზე სიკეთეს მიკეთებს. იმიტომ რომ თუ არ მიყვარს მოყვასი, რომელიც ჩემს გვერდზეა, რომელსაც ხედავ, როგორც მოციქული გვასწავლის, როგორ მიყვარება ღმერთი, რომელსაც მე ვერ ხედავ, ანუ ღვთის სიყვარული, ღვთისადმი მადლიერება, ღვთისადმი ერთგულება, ერთგვარი თუ მე მინდა ეს ჩემში იყოს, მისი პროექცია არის აქ ამ სამყაროში, ადამიანისადმი ერთგულება, ადამიანისადმი სიყვარული. ეს თუ არ არის ადამიანისადმი მადლიერება, გახსოვთ ბოროტი მევენახეების იგავი? წარმოიდგინეთ, რა გონიათ იმ ბოროტ მევენახეებს? ეს ვენახი ჩვენიაო გონია. ესე იგი, დაუტოვა, დასამუშავებლად მისცა, წავიდა, აგზავნის ერთ მსახურს, მეორე მსახურს, მესამე, ზოგი გააგდეს, ზოგი ცემეს, ზოგი მოკლეს, მერე შვილი გააგზავნა, ისიც მოკლეს. პოზიცია როგორია? აი ეს, რაც მათი არ არის, როგორც პავლე ამბობს, რა გაქვს, რაც არ მიგიღია, ეს რაც მათი არ არის, გონიათ უკვე საკუთარი დამსახურება, საკუთარი საკუთრებაში გონიათ, დამსახურებულად გონიათ, რომ ეს მათია. და ყველაფერს კარგავენ შესაბამისად. არაფერი ჩვენი არ არის. სიცოცხლეც კი გული რო გიცემს განაშენია, ნიჭიერებები რო გაქვს განაშენ, რა არის შენი? არაფერი არ არის შენი. და მე ხო გახსოვთ, როგორ ის წმინდა წერილის სიტყვები, და ადამიანს როცა გონია, რომ ყველაფერი მისია და შესაბამისად უმადურად ცხოვრობს და შეიძლება სახელადღა იყოს ქრისტიანი, ადამიანს როცა გონია, რომ ყველაფერი მისია, ისიც წაერთმევა, რაც გონია, რომ მისია. გახსოვთ უფლის სიტყვები?